ეგ ფერი, აბა რომელი ფერი გინდა მაჩვენე? This. ეგ. It's cute. Cute არის? It's a mama and mommy. მამია? Baby and tummy. თამიში მუცელში baby უზის? ოკეი, ჩავიცოთ ახლა და წავიდეთ. გოგო. პაკა გოგო, პაკა ანდი. ჩაცდე გოგო. გამორთე გოგო. თქვი გამორთე? გამორთე. გამორთე. აი ესე. ეს ჩავიცვათ? კოკო. კი? რა? ნასი ჩაცდე. ნასკი? შავია. აბა როგორი გინდა? ბაჭი. ბაჭი რო ახატია? გვაგარია ბაჭი. საყვარელი ბაჭი როა? ესე ოკეი. ესე ოკეი, აბა. ეს უნდა ჩავიცვათ. ოღონდ. ეს იატაკზე რო დარბის. მე ეს არის ხოლმე შავი და აღარ იხდის მერე. მაგრამ რა ვქნა? მეც ძალიან მიყვარხარ. მოდი, ჩხილი მოვიჭრათ. მომეფეხუცები, ფეხუცები დავიბანეთ. ლამაზი ნასკები, აბა, დასაბან ფეხები ხო არ მეშავ? არ მეკინა. არა, არ გეკინება. კრიჭი, კრიჭი, სუპერივი. კი, სუპერ გმირი კიჭი, კიჭი. მოკრატე. კრიჭი, კრიჭი, კრიჭი. მოკლედ, ჩემო საყვარელო და ძვირფასო ხალხო. აი, ესეთ მომენტებს არ ვიღებდი ხოლმე და არა და რა საყვარლობაა. ეხა გეტყვით აქ რა ხდება. ევას დავბანე ფეხი და ვაჭრი ფრჩხილებს. ფეხს არ ვიცი რამდენჯერ ვიბანთ და ნასკებსაც არ ვიცი რა სიხშირით ვრეცხავთ და ვცვეთ, იმიტომ რომ საერთოდ არ იცმევს ჩუსტებს. დადის სულ ფეხში შველი, ანუ ნასკით და ეს ნასკები ძალიან ისვრება და მერე რო ხშირად ირეცხება ძალიან მალე ფუჭდება. ანუ აი ვანზეც გადის, ყველგან დადის რა. და ასევე ძალიან ბევრჯერ გვიწევს ფეხის დაბანა, იმიტომ რომ ძალიან ადვილად ესვრება ფეხიც, ანუ არ ვიცი საიდან შემოვდის ამ სახლში ამდენი მტვერი, მაგრამ ანუ დღეში ერთხელ რო იწმინდება იატაკი, გეგონება არც მოწმენდილა ეგრე. ხო. აქ სიყვარულობანა გვაქვს. ფეხებით ვაკოცეთ ფეხებს, ვაკოცეთ ხელებს, ჩავიცვით. ბაჭი გარეთ ცხილი იყო და ამიტომ ეს რა ვიცი დათვია თუ რაღაცა ეს ჩავიცვით. იკარე კავდა მაქთიში, იმიტომ იყო შემოსული, რომ უნდოდა დაემატებინა რაღაცა ორი არხი სპორტული, ევროსპორტი 1 და 2 თუ რა ვიცი რაღაცა მე ვერ ვერკვევი მაგაში. ხო და ჩემი ტელეფონის ნომრიდან მოსთხოვეს და რეკვა და წაიღო ჩემი ტელეფონი და იქიდან რეკავს და არის ერთ ამბავში მგონი ბალეშიკობს, ნახეთ როგორ ძალიან. ხა და აი ამათი დიალოგები არის ხოლმე, აი რავი უსაყვარლესი და უტკბილესი. და ევამ ბალეშიკობს როგორ ვინახავ ამ ყველაფერს. ჩაიცვა, დედამაც ჩაიცვა და ხა დედა წაისვავს, მზისგან დამცავს. ევასაც უნდა ვუყიდო. ბავშვის არ ვიცი რომელია კაი. უნდა გავიგო და ისა რა უნდა მეკითხა თქვენთვის. ესე იგი. You will like it, Sunday. Yes. Don't touch it. If you dada Sunday as ჩემი საქმეა. აჰა, დედას სახის კრემია ეს. და აი ესე. დადო? აჰა. ხელებსაც. Guys, want kissing? Kitty. Yeah. You will like it? დედას ისე დამთვარია ეს გოგო. You are my star and the sun and the moon. ჩემი მზე მთვარე და ვარსკვლავები. იცოდი? ვაკიკი. Yes, ვაკიკი. დედა ვაკიკი. ბონის ბონანა. ან მიკინას. ქაკოლა. საყურე. ლამაზი ქაკოლიმა. ლამაზი საყურე მაქვს. კაია? მივდივართ. ხვედი მოიტანეს. ნელა ეხლა არ ჩავარდეს ბავშვი. ხო, აი მოვიდა ისა. აი მე უნდა, ყველი უნდა ვიყიდოთ მე და ევამ და მერე კატას ვიყიდით. ოღონდ ჯერ ყველი, ხო? ჯერ ყველი. კარფურში საკმაოდ კარგი აქციები იყო, აი განსაკუთრებით სარეცხ საშუალებაზე, რომელიც გამითავდა და ამიტომ ორივე წამოვაღებინე იკას. აი ეს არის ნახე რა საყვარელი. She said, I found one cat. Yes. It's a baby. ეს აქ ჩავდა. აბა, რა ვიყიდე? აუჩა. ბანანი. იმედია ძველს არ მისცემს. იმ ბურთს ძველს არ მისცემს იმედია. მას არ მისცემს? აუ არ ვიცი რა ვქნა, მისცემს თუ შეარანასკენ. აბა როგორ არის? ზეთი. ეს ბუემენი. ბუემენი. გასთან ბუემენი. გავხსნათ ბუემენი. მამა ო, ყველს შეხედე. ხელს დავიგან ერთი წუთი გახსნი. აი ყველი. ყველი ვიყიდე დილას იმ ხელს. ნახე რა ხელა აბა. და ხაჯერს ვიყიდე. და ისა. ორი არიელი ვიყიდეთ, თეთრის და ფერადის 25 ლარი აქციაში. და ორივე ვიყიდე, იმიტომ ორივე გამითავდა. ჯერ არ ჩართო. აი და მიყურებს ჩემ მანქანას ჯარცს ეძახის. ვაგზალზე მივდივართ. მინდა ელასტიკები ვიყიდო. სასირფილად. ა? ბიზანა შენ დაჯექი. უთხარი სპეციალურად უკან არ დაждდება, აი და ზუსტად კოსაჯ დაждდება. ყოველთვის ხო იქ ჯდება მეთქი. ხო და გელოდებოდით. გელოდებოდით საგოს. მოიცა ერთ. ნახე დედას არ ენდობა. პირველად ზიხარ ხო ჩემს მანქანაში? მე რომ ატარებ. საერთოდ პირველად ვზი, მაგრამ არ ჯდარ ხარ შენ? რო ვიყიდე მაშინ? არა, რომ ვიყიდე მაშინ კი, მაგრამ ეგ ახლა არ ითვლება. რატო? რას ქვია რატო? ერთი წუთი დავჯექი და ავდექი. შო, წავედი და. აიცე. უკან არ თავს მომკარ. ეს. ჩართე? კონდიციონერი კარგად უმუშავებს, ხო? გაჩვენე. აქ მოვჭო. თუ კონდიციონერს თავთ კი, მაგრამ ხელი შუ მოვიდეს ცოტა. აწია. თან კონდიციონერი ისე. დაიცა თოყო, დაიცა. ღმერთო. ევასაც უნდა წამოსვლა, მაგრამ არ წამოვიყვანე, იმიტომ რომ ისეთი მზეა. ისე ცხელა. შემეცოდა ბავშვი. ჩართე? კი, ჩართე. რა უნდა ცოტა ასადი ერთი წუთი. იქ შეხედე აბა ბენზინი ხო არ უნდა ჩასხმო. ეს სწორ გზაზე გააჩერე და გეტ. გაბაგიდე. არა, ეს რა. ხა ერთი წუთში აწიე. აი სახლები აქ აღარ არიან? რა გინახიათ? აუ. თუ ეხა პროსტა ოცხელა იმიტომ არ არის. შეიძლება რომ მე რა თქმა უნდა აღარ დავდიოდი მაგათი შიშით და რა ვიცი აღარ დამინახია. იქ კიდე გადაკეტილია ეგა? არ ვიცი. შეიძლება იყოს. ცოცხალს უბერავს. ნელა. რატო არ სხელობ? სხელს რატომ უნდა სხელს უბერავ სხელს? ხო, ის ხო არ გაქვს ჩართული ფეჩი იქა. ფეჩი რანაირად უნდა გეზრა დაწეული ტემპერატურის ის. არა, ეხლა გრილი მოდის ხოლმე. გრილი მოდის. არა, ეს გრილი არა. ეს მაქარონია რა თქოს. ეგ როგორ გავიგე? აი. გავიგე აქ? კი, გავიგე, კი, გავიგე. ამხელა ადგილია კაცო, ამას რა უნდა ბევრი საუბარი. რატო? არ ვიცი, შენ კი არ ის გაიგე. მიკელა. ის. გამარჯობა. მი. რაღაც არასწორად გაქვს ჩართული იქა. ეს ეს დაწეული. ადრე ხო ჩართე ერთხელ და კარგად მუშაობს ვამბობ. არ მუშაობს, რა ჩართულია მე რა უნდა ჩართო არ ვიცი. მე ნახაცადი. რა უნდა? ხალხი მოდის რა. არა. თორნიკეს უკან გამკეთებია ვეთ. ეს რა საკეთებს? რაღაცა რა გაკეთე. არ საკეთ არის, არც მიწისა, არც ის. აი, გამორთე მაშინ, აი რა ისთვის მიყავ იმდენი გზის. რატო თბილი მოდის? არა, თბილი არ მოდის, მაგრამ არც ცივი არ მოდის. რაც კი ნააწიო, ცხელი ჰაერი გამოდის და რო აწიო ხომ მოკვდები, კაცო. მაშინ რო არ ცხელოდა მაგიდო გამოდიოდა, უ რაშია, რა ცივი ჰაერი გამოდიოდა. ეს რა არის? ეს კატასტროფა. აბა ერთი წუთი რო ავწიოთ ისინი. არა, არა. არის ხო? არა, არა, არა. არის. ჩამოწიე. ვაგზალზე მივდივარ, ელასტიკი უნდა ვიყიდო. სარფენად მინდა ელასტიკი. და კიდე მინდა ქვემოთ დინამოსთან ჩავიდე, ჰანტელის ყიდვა მინდა. და თოკოსთვის მინდა ფეხსაცმლის ყიდვა. ევას უნდა ამოსვლა როგორც გითხარით, მაგრამ დავტოვეთ. ნიკა, იცი სად მინდა გავაჩერო? ხო იცი დასავლეთის მარშრუტკები რომ ჩერდებიან? მადონა რო აგზავნის ხოლმე ცენტრალური, ხო იცი? შიგნით მინდა შეგ. აი ხო იცი გუდრონით რო გზა გააკეთეს. მან გააკეთეს პარკირება 3 ლარიას. და მაშინ ხურდაგი. ბარათითაც აქვს. და შედი გას. ხო და ანუ აქ არა უხარ მაგას გეუბნები. აი რა. ზედა ქუჩაზე არ დავაყენე. გუს გადაიხდი რა პრობლემაა. ხო, იქ იმიტომ რომ ისა მე ქვემოთაც მინდა წავიდე ძალიან დავისიცხებით ამდენი სიარულში ამ სიცხეში. აი. ქაში ვაბრუნოთ კამ. და მაშინ მე ჩავხდე ისეთ ამინდში, არ ვარცხეო და ისე წვიმიან ამინდში. ანუ გარედან შემოვა? არ ვიცი რა მნიშვნელობა აქვს, მაშინ თქვა ციებ და რაღაც. კი ბატონო, ხო კაცია. არა და ჩემი ხელით ეს რო ესე გავუყინე ყინვა გამოდიოდა. რავი, ეხლა რა გავაკეთე ცუდა. ხო კვავა, საში შეტვატარებ? არა, ჯერ. ნახე რა დონეზე არ მომწონს. რა დონეზე? ჯერ. ესე იგი უკვე შეგიძლია მაგალითად. ეს უკვე გამცირებს. არ მარგე. მარგე უნდა მისვლა რა უნდა ვაკეთო მისვლა. კაი, აქ ისევ შისარია. აქეთ და გადადი აქ დადიხე არის და დაელოდე იმას მე ისარს. დამატებით ჩაირთვი რომ წავიდა. იაკნეჩტინში. ესე იგი, დაწეულია ბოლომდე, ანუ ეს უწევს ეს აქ 19. სივრს უბრალავს იკავე. აბა, რა ცივია. ცივია. ვაფშე არ უბერავს. უბერავს? გრილს უბერავს. უბერავს. იცი ეს არას. მე შენ წავდი მაგას. იზა რა შედი კაცო, აქეთ მარჯვენა მხარე დაიჭირე. რა შვებ? აქ უნდა შევუხვიო, აი. მარჯვენა. ურიდიას ქუჩა შევუხვიო. ეს პოლიცია სულ არ. შევუხვიე მაჯგალაძის. ნახევრად ხელს უბერავ. ანუ რაღაცაში ეს რა. მე შეიძლება მასაც არ აქვს. ჩემიც ეგ აი ეგრეა, ეხლა ჩამოცხა მომთხოვნა პასაჟირები. არა მაქვს, აი ეს. თეონი უძვირია? აზე არა ვარ რა, საერთოდ არ ჩაიმატებინე ჯერ. გამორთე ეს ტყუილა რა თქმა უნდა. იმენა, კაროჩე, ერთი თვეა, კაროჩე, აი გადაკეტილია ის სტადიონი. რას აკეთებენ ამდენი ხანი იმ 100 მეტრიან მონაკვეთში. სასწაულია. აი აქ ვაჩერებთ ხოლმე თოქო ჩემ მანქანას, აი ამ ქუჩაზე, აი იქით ეს სასაფლაოში. ხო და? ბენზინი კი 6-7 ლიტრი. ამ ხა მივალთ მოვალ და მე რომ გამოვალ. მე კიდე ერთი ორჯერ მივალთ მოვალ. მართლა? კი. რაღაცა არ არის კიდე დღესაცველი, მეტი რომ კვირა. აქ ხო ძალიან საცოლებია, რადგან იქ გადაკეტილია. აბა რა, ვიცი რო ქუჩა არის. და მთელი მანქანები აქეთ რომ მოდის მერე გაიტვირთება და აუ აქ შეჯახებიან ერთთან გაუკეთებიან საქმე. ავარია? მერის მარშრუტკასა დაჯახებული ის კაცი. დაყენულა ეს. მაგას ჯობია, კაროჩე. მაგას ჯობია საერთოდ. დაყიდულა. მაგას ამ მართალი თუ არა ხარ მორჩა. აი ისეთი მართალი უნდა იყო, რომ 1% დამნაშავეც არ უნდა იყო. თორემ შენ უნდა დაგეჯახოს რა თქმა. აი მოკლედ აი ენა გაჩერებული უნდა იყო გამოგეკიდოს და დაგეჯახოს. აი მაშინ გადამართული. ეგრე დაეჯახა ვიღაცას ხო და ეგ გამართული. იმიტომ რომ აი ხო იცი მერიის არა ყოველთვის უნდა გამართული. მერე სახელმწიფოშიც ფული შეუვარს და იმჯერ. აი აქ შევდივარ ახლა მე. აქედან იქიდანაა შესაძლებელი. არ ვიცი. მივადა მიწევია. მე იქიდან ვიცი. სამი ლარია ხო? ხო. სპეციალურად წავიკითხე და მე და ანდრია რო ვიყავით. დროთი არ არის, რამე დროთი, თუ არა აქვს მნიშვნელობა რამდენ ხანს გაჩერდა. სამი. აი, როგორ ახურებს? არის ადვილი იყოს. მაგრამ იმ დღეს იმდენი ადგილები იყო. აი, წადი მიდი ადგილი აქვს. ასე უნდა შეხვიდე ესე იგი, ხო? მე არ შეხვიდე, არც შემოვდივარ რა. ნახე რა მხელა სადგომი გააკეთე. 3 ლარი იგებს ბოლო. 3 ლარი აქ რა შემრა. 3 ლარად ცხოვრება შეიძლება 3. აბა აქ რა შემომიყვანს 3 ლარი. აგერე და აგერე კიდე აი მაგ. აი აქ ხო? ანაირად აქ დაყენებული. აქვე შო. ვერა ნახე რა ორ ადგილას აქ დაყენებ რა უნამუსობა რა არის. რაღა ესე იგი შუაშია კაცო. აა იმ დღეს სულ სავსე ის იყო ცარი. აი იმასაც კიდე იმაში აქვს დაყენებული. დაარტყი და წრე და რა ერთი ადგილი იყო და რა არის ეს შენ. აქ ხო არ არის აი. აქედან არ შეიძლება შესვლა, ის არის აქეთ. ნუ რა ვიცი. მაშინ ესე კრუგზე გადის, რა ვიცი აბა და ესე. აი იქნება აქედან არის, აი იქ არის, აი. სად? აქ აქედან არ შეხვიდე. რატო? ის არის აქეთა. მე რა. რა ვიცი, როგორ უნდა შევ. არავინ არ დადის მაინც. აი მე დავიცავდი წესს. ეს ხო არ მიდის. მე დავიცავდი, გაი. მე არა. აქ შიგნით პარკირებაში გამაკლია ხა წესებითაც. რა ადგილს ვერ ხედავს. მიდი გეუბნები და რა ვიცი, ეგ არ არის ადგილი, რა ვიცი, გვერდული. აა ისა? რავი, არ შეიძლება? კი, როგორ არა, ეგრე ხო აყენე, აი აქაც არის. ზადნი შეაყენე. არა არის. რა არის, კაცო? iPhone-ი გადახურდა და ჩაქრა. ნახეთ რა კარგად მიყენია, მაგრამ აი მან ცოტა წიო წამწიოს დამარტყავს მერქი და იკამს ხო უკან მოვწევო, აი აქ დავაყენებ ხო. ხედავთ რა მაგრა ჩავაყენე. არა, იკა დამეხმარა. მე ვერ ჩავაყენებდი ვერაფრით, მაგრამ ხო ჩავაყენე მე მაინც. ესე ადგილი არსად არ არის. აი ესე კაია. ეხა კაია. ა? კაია. კაია? კი. აგერ ცენტრალი. აქ იმ დღეს საერთოდ არც ერთი მანქანა არ იყენა. და ეხა ნახე რა ამბავი. მე ტელეფონი გამოშტერდა ებზისგან და ისა. დაიჭირე, გამომართე. რა დავიჭირო, კაცო? მზისგან ისა გადახურდა და გამოირთო. და ჯერ გააგრივეთო, სანამ iPhone-ს გამოიყენებთო ეწერა. ასე რომ რაღაცა სხვაგან უნდა დაგაყენოთ ხოლმე. ბოლომდე ჩადი და მე ბიზონოს ხელებში მაგალითად. კაი გამორთე მე. ეხა მივდივარ დინამოზე. უნდა ვიყიდო ისა, ჰამტელები. განტა. რანაირა უჭირავს ნახე პროსტო. აბა ბიზონი. არ გამოდგება. კამერამენი კი არა. არა, თუმცა ერთ შეცდომას შეშენე ხო. ჯერ არა, პირდაპირ ბოლომდე. რა შეცდომა? და მარჯვნივ. აქეთ არ შეიძლება მარჯვნივ გახვევა კაცო. ეს ქუჩები არა. მე აი ესე ვაფშე არ ვიცი. აი ის არსაც მინდა ზნაკს დააგვირ, ეგ ნახე. არ იცი და უნდა მოусმინო პაპას. პაპას. თოგუს და დაიჭირა ის კამერა რა არის ცხვირში რომ აქ ჩადე. თოგუს ერთ შეცდომას უშვებ. აბა. იზონას რომ ეძახი, თავი უნდა გაყო ფანჯრიდან და ისე უნდა დაიძახო. აუ იქ ხალხი მე რა შოკში იყო. აი ეხა ხო უნდა შევხვე მარჯვნივ. აუ და მე ფექსაცველს რომ გამოწმობდი. აა ეხა მივხვდი სადაც გავა. იუსკი და ისინი როა. მარჯვნივ და პირდაპირ. იუსკი იქნება მერე იმაში. და დეზერტირების ბაზარში აღმოჩნდები პირდაპირ რო წახვალ. აა ზუსტად მან მინდა. ო და დეზერტირების ბაზარს გაჩვენებ თოგუს. იუჰუ. ჩემ დროს თოკო ჩვენ რო პატარები ვიყავით მე და. მელა, გადაუშვი და ეს. აი დაუჭერი. მე და იკა. არა, უღარია. გადაუშვი. ასე რომ დაიჭირა. კაცო, აი, ო ამას აი ესე აი მე რა ასე ო. სადღაც იმენა უღეს რაღაც ზეცას. რას უღებ? ზეცას. მერე სხვა რამეს გადაუღე კინა რამ გაცო. კი რაღაც კი არა პირდაპირ გადაუღე. ნელა. ბიზონა რას ამბობდი? ჩემ დროს ჩვენ რო პატარები ვიყავით თოკო. ერთადერთი დასწრების არ შეიძლება გეყიდა იყო ეხა სადაც მივდივართ არ მეტი არ იყო და მეორე ლილო. დეზერტირების ბაზარი ლილო, всё. და დეზერტირების რატო ქვია? ნელა. არ ვიცი ალბათ. მარჯვენა მხარე დაიჭირე. დეზერტირები ვიყვნენ. და თან წარწერასაც გაჩვენებ როგორ როგორ აწერია დამაჯერებლობისთვის. აი გათიშე ის მარჯვენა მხარე. ხო და ეს ჩემ გასაღებს თვითონ დაატარებს. მე კი არ მიშვებს. აბა, ეხა აღარ არის ისეთი მზე და მაგაყენებ. ანუ სამიანზე არ იყო შანსი? შანსი როგორ არ იყო იკა? შანსი იყო. ო, რა ლამაზია! რო ჩაია, რა მანქანა იყო ეგ? სად წაიღეს გასაღები ისევ ჯიბეს ჩაუდია. ბიჭო, გავიხუთე მომე. რა კაცო რა. გაიხუთ, ნელა არ დაავა. მანქანა არ დალეცო რა, არ მინდა. უღელავ. ეხა ქვემოთ უნდა წავიდე და ესე გავიდე, ხო მარჯვნივ. მუშტა ერთხა. მარჯვნივ რა გინდა? ესე არ ავიდე? აბა როგორ წავიდე? მარჯვნივ წერეთ იქ საცობი თუ იქნება მე ბასნაის. ესე წავიდეთ? არ ვიცი ზუსტად. შენ მითხარი რა გზით წავიდე, მე არ ვიცი. მე წავიდოდი მარცხნივ. ესე. ხო. ოკეი. ეხა ზემოთ ავიდე ცოტა? ცოტა რა, მაინც შენი ამბავი. ჩემი ამბავი რას? მიდი, შო ეყოფა. მოიცა აი ეს იმას კენი ცოტა დაელოდე ეხლა. ამას უყურებ. არ იჩქარო, თუ ვერ მოვასწრებ, ვერ მოვასწრებ. ვერ მოვასწრებ და რა შეიძლება და აქ შედი ოღონდ ამ პირველში, იქით არის. მე კაროჩე ღამეთ რომ მუშაობდი აქ, ადრე ერთი რაღაცა ნახევარი წინ, აქედან აქ ვიდექი და აქედან უხვევდი და იქითაში შევედი. აი შენობასთან იძახის. ანუ აქაცაა პირველი, აქ უნდა შეხვიდე და იმაში ორივე იქით მედის, პროტივი არც ერთი არაა, მაგრამ ის იქითა შესასვლელი რომ ამოდის იმათია. ანუ პატრულს არ დამუნახევარ და არც ჯარიმა დაუწერია ვიდეოკამერას და გადავრჩი. ველოდი ისე, მაგრამ ანუ არ იყო ალბათ დარღვევა. თუმცა შეიძლება აწირო შეხვიდე დაწეროს კიდევაც. ის რაღაცნაირი ხავიანები რო იყო არ მომწონს, ან სუნიას დიოდა რაღაცა. ეს პრიალა რომ მომწონს, ან სხვადასხვანაირი. ან ის რკინისა ვაფშე არ მინდოდა რომ გეყიდა. რკინისა ძალიან მომეწონა. მე მაგაც აუცილებლად ვიყიდე, მე რა თუ ვარჯიშს გავყევი. არ რკინისა. ეგ არის პროფესიონალური. ფეხზე რომ დაგეცის. ისა ერთი ესეთი ესეთი გირები მანქანაში უნდა გედოს. ვთქვათ და ღმერთმა დაიფაროს და წყალში გადავარდი ან რაღაცა ამოიღებ და ლეწავ პანჯერას და ჩაამტვრევ. ვაფშე დამაგისთვის აი ესენია ის. რა? აი ეს პროსტა ციმციმებს ხო ეგ? რა ციმციმებს რატომ? მე მეგონა ეს ციმციმი. პროსტა ციმციმებს ისა ჩემი თვალით. ეხა პირდაპირ გავალთ ხო ეს? ხო პირდაპირაც გავალთ. თუ ესე ავიდე. რა ვიცი თუ გინდა რომელი გზით წავხედოდი შენ? პირდაპირ გავიდოდი რა. პირდაპირ? იუსკთან ესე. ხო ანუ გადაჭრი რა და მერე აღმაშენების გამზირზე და აუხევ მარცხნივ ასახვევში რომელიმეში რა ვიცი. აი ისედანია თავის მისაკვირვებელი რომ აქ გზა უნდა ამოიგო და მაგითი დგება გლონზანა. მაგისთვის იყენებენ ხოლმე. რა უნდა? გაატარე რა უნდა. ედის გიჟი. იგი წამოსულიყო თუ აქეთ უნდოდა. რა ვიცი. მე აქედან რატო გადამასწრო? რა ვიცი. იქით არავინ იყო. ვაიმე. ისე აქედანაც შეიძლება ახვევა პირდაპირ რაც. კი, რომელი ჯობია? ავიდეთ. აუხო და მერე მარჯვნივ. რა ვიცი, შენ როგორც გინდა. რომელი უფრო? მე მგონი ეს უფრო კომფორტული აქ რო ავუხო. აი აქ ხო? ხო შეიძლება? ხო შეიძლება? კი. აი ავტობუსი. აი იქით არ გადახვიდე. ეს ზოლი გეჭიროს, იმ შოფრიშამდან მარჯვნივ შევიდე. ხო, საიდანაც გამოვედი. ხო, იქიდან გამოვედით, იქით გადავედით. ეხლა რა გიგებია? მარჯვნივ. ეს არის გამარჯვების გამოსვლა. თაგო, ეხლაც ისე ვატარებ? რატო? მაშინ რო ამბობდი, ჩაყვაუჯებული იყავი რომ. არა, და ეხლა თორნიკე ვაფშე რომ ზის საერთოდ და ფეხებზე კიდია მშვიდად არის. ეხლა ძალიან დაპანიკდა ვაფშე. უმრავლეს გიზონა ისეთ რამეებს ყვებოდა რომ ზღაპრები აღმოჩნდა ყველაფერი. არა, რაც გადაკვდა ის მოვტევი წარსულში. გიზონა ეგ ყველა ხო იცი რაღაცა უნდა გამოიარო რა, როჩე რომ რაღაცა შედეგი დადო რა. დაგვრჩა კიდე 4. ერთად. 4 რა. 4 ის ზაგრები. იქამდე უჩემოდ არ გაგიშვებო იგა. სანამ 10 გზავრობა არ იქნებაო ერთად. ხო, მარჯვნივ შევიდე. 6 იყო. იქით გაიხედე ხოლმე ზოგჯერ ავტობუსი მოდის ბასლაინზე. გახსოვს ერთი. უყურე, თორე ერთი ჩვენი ნაცნობი 7ჯერ რო გახდა, ერთი და იგივე წლის. ისე არის, ყოველ ჯერზე 6-4-ს დაიძახი. 6 აღარ ცდება. არა, რაც 4-ია რა. ამ აი ხარ. წინაზეც ეგრე იძახი. 5 იყო, ეხლა 4 არ მე ეგრე არ ვარ, არ ვიძახი. შანსი არა. სო ეს არის ძალიან გუშლის გუში. სად უნდა ავუყუროთ ეგ? არის გრიაშვილზე. გავალთ ჩიტაიას. მე გეტყვი შენ და იქ აუხვი. ქუჩები იცის იმენა. თოგუს. მაგარი გიდი ვარ ხო? კი. ეხლა მე შენ დამიგე იმაზეც როგორ ნერვიულებდი მარტო რო ვიჯდე. იმაზე, ანუ ეს გზები რო არ ვიცი კარგად. ანუ ეგ ხო ცალკე ნერვიულობაა კიდე. მე უნდა ჩართო მები, მე მანაც ხო ყურადღება უნდა მიაქციო. მებს ეხლა ვიკადრებ გარს. მე კიდევ ისეთ რამეს გაიჩვენებს რომ მე სხვა ქვეყანაში. სტომილება აქვს. აქ დაუხვიო ხო აი ეს? არა, იქ სპორტივია. 7-8% აქვს სერიოზული ცდომილება. ზოგჯერ ჩიხში შეყავხარ, გზა არ არის, ზოგჯერ პროტივზე გაყავხარ. ხო, და ძველი. თუ ბრმად მიენდე, იმენა კაროჩე. აქაა ხო პროტივი? ეს პროტივია და ნიშანსაც გაჩვენებ, იქნება სავარაუდოდ. არა. აგერ. აი, ხო. ანუ არ მახსოვდა, მაგრამ აი უეჭველი უნდა იყოს, ანუ ზნაკები არ არის. თუმცა ზოგჯერ ისეთია, ისეც არის, რომ ზნაკი არ არის და არ შეიძლება, რავი, არის ეგეთი სიტუაცია. შენ უნდა იცოდე ყველა ვარიანტი. აი აქ არის ხო რაღაცა პატარა. არა, არ შეიძლება იქაც. მუხარჩქარი. ჩქარი რო არ ვიყო ეხლა მე. აი იქ სადაც ასახვევი არის, ზნაკი არის. აი ნიშან შეხედე. მართალია. გამჩნევ? კი, ჩრდილში ის არ გიდა ეს. აი ისედაც ისე აღარ ცხება. ყველგან ჭაში რატომ აგდებთ? არც ერთი არ გატოვა. ე ეხაც რა ზოდა გაწი, აი ზნაკი. აქ შეიძლება ხო? აი ეს არის, ნუ შეიძლება რომელიაც იქით ხო არ წახვალ ორთაჭალაში. ეხა დააწვევი ბოლომდე და მარ გავუხვევ მარცხნივ. აუ აცი აცი ლუმია რა. შენ ძალიან გეშლება აი პროტივის ქუჩები. აქ შეიძლება, იქ შეიძლება პროტივშიც შეხვიდე თავისუფლად, ხო? და მერე მიხვდე ხომ მე ხომა გადატანილი შენ რო დაგიჯერე. კაცი ყველა მანქანები მე ვერც მივხვდებოდი. ყველა მანქანები აქით მოდის ფოკუსი. მარტო ჩვენ მივდივართ იქით. მე ვამბობდა რომ ეგრე იყო თოქო ის დარგიას ვიყავით დასავლეთში რა. რა არც მე ვიცი ეგ ადგილი არც ამან რა. ანუ ვართ ერთი ოჯერ გავლილი, მაგრამ როცა მარშრუტა მიყავლა სხვა მძღოლს, ისე ჩვენით არა. ხო და ისა. აი ეს ნიშანი რა არის აბა უყურე? იქით შეხვა არ შეიძლება. ამაგას ეგ სულ არ იცოდე მივხვდი. ხო არა, უნდა დააგვით ყველა იცის ყველაფერი, მაგრამ დაკვირვება უნდა. თან აქეთ იყურო, თან ზნაკს უყურო. ხო და ის აჩვენებს რა ეს Google Map-ი რომ იქ შეხვა შეიძლება და შეიძლებაო იქამდე. მე გზაზე არ ვიყურები, მე Maps უყურე და კი წადი მეთქი, იმიტომ რომ აჩვენებს რომ აქ შედით რა და შევედი მივდივართ და მე კიდე არ ვაქცევ ყურადღებას, მივიდები და იდე კაი იძახის რომ რაღაცა მე მგონი პროცესზე მივდივარ. ა გავფრინდები ახლა აგე რა ესე მთებით. ხელი გავყავი და გავფრინდები მეთქი ვაჭვერე. ჩვენთან მარცხენა. ხო, აბა ეხა წინ 10 მანქანა დგას ხედავს და რა თუნდა პიპინი. აუ ზოგი, აი მეც ვერ გამიგია და ერთხელ დასცხეს ერთმანეთს. აღაზე აპიპინებო იმ კაცს მაგრამ. მართალია. აუ მართლა აზრი არ ქონდა. ზოგჯერ იცი რა არის ისე? ზოგჯერ რო აპიპინებენ, ზოგჯერ თუ დაგეძინა და ხო, ვინც პირველი დგას შუქნიშანთან არ მიდის. ამ იმაში რატო დგახა? აი, აქე დადექი. აი, ღერძულა ხაზზე მოძრაობ. აი, ხო დახაზულია რა. ხელი გაწიე, ვეღარ ავხედავ. დადის გეგონა ჭალაში და ასე. ჭალაში ვარ. ანუ, ეგრე არ უნდა იარო. აი, ხო. ანუ თან სვეტაფორის წინ, სადაც უწყვეტია იქ. ვერ შევამჩნიე. უნდა უყურო მაგას. აქეთ არ მითხარი რა უნდა მაგის დანახვას. ეგეც ზნაკი ვითაა. აუ, ნახე, ერთობია. აუ ეს ხო ეს არა. გაატარე და. არ გავატარე. აუ, კიდე მეორეც ყოფილი. აუ, შენი რასასტავი შეიკრიბა. პროფესორები. გაატარე და ჩამოდექი, აი 5 დღე და 7 დღე. ცოდვა ზოგს უჭერს. ეხა იცის რა დღეშია. ხო კაი ხენია წამოყველი. ზოგს აწი ხო ხედა გადავრჩით რა, აწი არის ისე მწყურია, ისე მწყურია. მე ის მინდა, აი იცით რა მინდა ის ფანტა. ეხა გავაჩეროთ იქ ლიბრესთან საქმე. თუ იქნება კი ადგილი არის იქ მაგ ყოველთვის თან კვირა. ეხა მარჯვენასული გაიჭირე და აქეთ დავუყურეთ ხო იცი. აწი იცი გზები შენ. ეს აქ ეხა ჩვენი ახლო-მახლო შეისწავლე მე. თუმცა იქით გოგო დანისკენ ვერ ახალ. დანისკენ არ ყოფილა. ხო, ყველაც არ მუშაობდა, ყველაც გაგებია. ხოლო 26-ია და აღნიშნული. სამალიოტის ვიქირა უნდა გავყიდე. აუ, სამალიოტის კირაობის მქონდა და იმიც ვიმღეროთ. იმი უფასოა ვიმღეროთ. ცოტა ნელა რა. გამძრო გოგო ზუსტი. თან ყველა ჭის თავსახური კიდე კაი ყველა დახურულია. ელე არც ერთი კაი რომ გინდოდეს ვერ მოარტყამ ყველას. ხო ხედავ თუ აი ბამ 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 ყველგან თან ეს მიყოლებით არის. ბიჭო, მიფრთხილ. ე კიდე ერთ მოგბეს და მოიცა ხა კიდე ჩააგდეს. არა მეტი არ არა. აუ, ნელა და ამასთან ნელა. ესენი დაჭერილი აქვს გზეს უკვე აღარ მუშაობს თუ იმ. რა უნდა? არაფერი არ უნდა იქით უსიგნალებს, კაცო, მოტოსთან იყავი ფრთხილად მეთქი. მე მეგონა მე მისიგნალ. არა, უბრალოდ უცებ იციან ასე გადმოხვევა, არ უყურებენ და შემოგივარდებიან. ხო, იმიტომ რომ ის ჩემს იმედად არის. ო, შენს იმედად არის და მე რა აგორებ კაცს? არ გავაგორებ. ყოველთვის აი სადმე ახლო არა არ მნიშვნელობა. თუ იმით მომივიდა რომ აი არ ვიცი იქნება ლობო იქნება, ვინც იქნება. ვინც იქნება ყველასთან ფრთხილად იყავ. ეს მანქანა მომწონდა იქ უკვე თეთრი რომ. არა, ცუდი მომწონდა. მაგრამ 5000 ეს. ნახე რა კაი ეს საცოდი არა არის. და ეს ჩემი თუ არ მე. ისე აქეთ რომ მოვხდი სულ პირა მოგვიწია. ხო. მეც ვარ მუშაობ. როგორ შეისვენის ნუ რა დღეში? პარკებიც გააძრო უკვე თორმეტი. აუ რა კაი რაღაცები. ხელს უშლის. ბიზონა შენც ხომ არ გინდა? მე თავში. მომერცა. აუ რა მაიმუნები არიან. ვარჯიშობ რა იზიგნებ ჩხუბი მომივა. განტელები დააძრეს და ეს ვარჯიშობს. იქნება მეც ვარჯიშობ. ხო, იქნება სულერები. აუ, რამძი გაგანადგურებს ნუ. ძიმეა, ხო? არა, მართლა. ანუ ჩემთვის აი ეს რკინის რო გვეჭირა 5 კილო რა, კაი. ეგ ბიჭებისთვის ძალიან კაია. მე მაგას მე ყველა ვარიანტი. 125 ლარი. 5 კილო აი ამის სავარჯიშო, მაგრამ 125 გირდა? ხო. აუ ში. ის ძალიან მომწონს. მაგას ყველა მართლა იყიდ ხო მაგის ფასი. ამ ხელას აი რკინის რო არის მაგიტო ალბათ. აი იკა თან ეგ არის საუკუნო და თან ეგ არის. ეს სათამაშო საუკუნო. ამას ვერც მოაკლებ, ვერც მოუმატებ. სათამაშო შენ ეს იმას მე შეიძლება დაამატებით იყიდო თუ ვინც კაცები და რაღაც ვაჯირო და კიდევ უკეთებენ. შენ ეს გეყოფა კაი ხანი. კი, მე მეყოფა. სულ შეიძლება სულ გეყოს ეს ამ სავარჯიშო. კი. ანუ ოქში. ამ ხელა ბაბა იყო ღმერთო. არა, იმაღა. იკაზე დადიოდა. დაკოცა ერთ ადგილზე კი მოდი. აა, ხა უკნენია კიდეც. ეგ მაგისია? რა ვიცი, ისია, დაძრებოდა ეგ სასქესო ორგანოები. აა, და მე როგორ დარიქცა. ქსელებს გავაბამდი ეგრევე. და ვის დაიჭერდი ბიზო? თოგუს მეყოფა ვარჯიში გადადი უკვე. მე რა ვიყიდეთ? საშო გამოვიარეთ ლიგრეში ეს ვიყიდეთ, აუშუქიანთეთ. ჩემთვის ვიყიდე. საგბენად მინდოდა. აი ეს არის მოკლე, ანუ ბრიჯი ისა და მეორე გრძელი. ასე თხელია. ნახე ესენი აქ ბადეები აქაც და აი აქაც. ესეთი. და აი ხო ეს არ უნდა მეყიდა, მაგრამ წამძლია სულ მაგა ხელმა. ჩემი საყვარლობა. მე. ბატი. ჩემი ჰანტელები. წონები აი. ორ ნახევარი. წონემ ვიყიდე რომ წონეები მაქვს პატარები, კილო ნახევრიანი. უჰუ! უჰუ! აუ. აუ ეს მიჭირს ძალიან. ჩამამტყრია ხელები. ასე. უფ, დავიყარე. აი ხალხო, ეს რო ჩამცვი, დავინახეთ თუ რამ სისქე ყოფილ ვარ. მოიცა? გაიცით რა? ძალიან მომწონს ჩემი თავი. აი ასეთი. პუმაზის ხომ აქვს და დავიდანი მიკი კვიდეში. ესე. ეხლა გაჩერებთ მეორე ელასტიკს. აი. ეს ნახეთ სინამდვილეში როგორია. მაგრამ მე ესე არ ვივლი. როგორია? გრძელია, მაგრამ მე ესე. როგორ მომწონს? ეგრე რაღაცა შენი რომ მოგწონ. ხო, ბანტი. Daisy. Daisy-ა, ხო? Daisy. აი, Daisy. კაპა. ნუ. ვიცი რა, ჩემი ასაკს არ შეეფერება, ეხლა Daisy და ნახავი და ნიუდები უნდა მეცოს, მაგრამ ჩემს სულ შეეფერება და მეც მოვა მუდამ სანამ ჩემს სულ შეეფერება. და ხალხო გამოვაძრე კაბა, რომელიც შარშან ვიყიდე, ლარად. თედან მეორადები იყიდება და